თამაშებას ვიწყებთ პირდაპირ ჩართვით გენერალური პროკურატურიდან, სადაც ამ წუთებში საგანგებო ბრიფინგი იწყება. ერთობლივ განცხადებას პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები აკეთებენ. სავარაუდოდ, საქმე ეხება ტრანსნაციონალურ ნარკოდანაშაულის სქემას. Salmebit, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ და გენერალურმა პროკურატურამ ნარკორეალიზატორთა ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაული გახსნა. გამოვლენილია ორგანიზებული დანაშაული ჯგუფის ლიდერები და წევრები. გაშიფრულია ნარკორეალიზატორთა დანაშაულებრივი სქემა, რომლის მიხედვითაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ეგრეთ წოდებული ლოკაციებზე განთავსების გზით ხორციელდებოდა პრაქტიკულად ყველა სახეობის ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაცია. ამასთან ერთად გაშიფრულია, რომ ნარკოტიკებით ვაჭრობის შედეგად მიღებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია ხდებოდა, ისევე როგორც თანხა გადიოდა ქვეყნის ფარგლებს გარეთ. Ახლა სიტყვას გადავცემ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორს ბატონ თეიმურაზ კუპატაძეს. გთხოვთ. მოგესალმებით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა გენერალური პროკურატურის თანამშრომლებთან ერთად ჩატარებული კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოტიკებით ვაჭრობის სქემა გახსნეს. Დანაშაულებრივი ჯგუფის ათეულობით წევრი გამოავლინეს, დააკავეს და პასუხისგებაში მისცეს. Პოლიციის მიერ სხვადასხვა დროს და ადგილას ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამ ეტაპზე დაკავებულია და პასუხისგებაში მიცემულია ტრანსნაციონალური ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის 22 წევრი. Დაკავებულ და პასუხისგებაში მიცემულ პირებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე ბულგარეთის და თურქეთის მოქალაქეები. Მიმდინარე გამოძიების ფარგლებში 18 ივნის აჭარაში ჩატარებული საპოლიციო ღონისძიების შედეგად ორგანიზებული ჯგუფის სამ ხელმძღვანელ პირს დაუსრებლად წარედგინა ბრალი. Ასევე ბრალდებულის სახით დაკავებულია თურქეთის ერთი მოქალაქე, ხოლო მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებულია ორი მოქმედი ადვოკატი. Დაკავებული ადვოკატები იყვნენ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები, რომლებიც განკარგავდნენ დანაშაულებრივი ჯგუფის სარგებლობაში არსებულ საბანკო ანგარიშებს. ფულის წარმომავლობის დამალვის მიზნით თანხებს აკონვერტირებდნენ უცხოურ ვალუტაში და რიცხავდნენ ნარკორეალიზაციაში ჩართული პირების ანგარიშებზე. Დანაშაულებრივი საქმიანობაში ჩართული პირები ახდენდნენ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების, ჰეროინის, კოკაინის, ბუპრემორფინის, მეთადონის, მეთამფეტამინის, ამფეტამინისა და MDMA-ს საქართველოში შემოტანას. ბრალდებულების შემდგომი რეალიზაციის მიზნით ნარკოტიკულ საშუალებებს აფასოებდნენ და ეგრეთ წოდებული დადების მეთოდით სხვადასხვა ლოკაციებზე ანთავსებდნენ. Ასევე ახდენდნენ რეალიზაციას და ნარკოტიკული საშუალებების გასაღებით მიღებული ფულადი თანხების გათეთრებას. Პოლიციამ დაკავებულების პირადი საცხოვრებელი სახლების, ავტომობილების ჩხრეკის შედეგად დიდი ოდენობის სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება, ავტომობილები, საბრძოლო მასალა და ცეცხლსასროლი იარაღები ნივთკისებად ამოიღო. Ასევე ამოღებულია სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებები, კომპიუტერული ტექნიკა და მობილური ტელეფონები, რის საშუალებითაც ბრალდებული პირები ერთმანეთს უკავშირდებოდნენ.
ჩადენილი დანაშაულები 20 წლამდე ანუვადო თავისუფლების საქმეთას ითვალისწინებს. გამოდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 და 194 მუხლებით მიმდინარეობს. რაც შეეხება ამ სისხლის სამართლის საქმეში უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ნაწილს, აღნიშნულზე ინფორმაციას მოგაწვით ჩემი კოლეგა ბატონი ამირან გულუაშვილი. Როგორც არაერთხელ იქნა გაცხადებული, უკანონო შემოსავლის წინააღმდეგ ბრძოლა წარმოადგენს საქართველოს პროკურატურის საქმიანობის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას. მოცემულ საქმეზე დაიგეგმა და ჩატარდა ყველა საჭირო საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედება, რამაც შესაძლებლობა მოგცა გამოგვევლინა ორგანიზებული ჯგუფის მიერ შექმნილი დანაშაულებრივი ინფრასტრუქტურა. იდენტიფიცირებულია ყველა ის საბანკო ანგარიში, სადაც ირიცხებოდა როგორც ნარკოტიკებით ვაჭრობის შედეგად მიღებული თანხები, ასევე წარმომავლობის შესანიღებად ხორციელდებოდა სხვადასხვა ტრანზაქციები. ჩატარებული გამოძიები დადგენილია, რომ 2021-2023 წლებში უკვე აღწერილი ფორმით განხორციელებული ნარკოვაჭრობის შედეგად ორგანიზებული ჯგუფის მიერ სპეციალურად გახსნილ ქართულ საბანკო ანგარიშებზე ძირითადად სწრაფი ჩარიცხვის აპარატების საშუალებით ათასობით ტრანზაქციად ნარკოტიკული საშუალებების შემძენებმა ჯამში ჩარიცხეს 15,223,000 ლარი, 2,567,000 აშშ დოლარი და 10,000 ევრო. აღნიშნული განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია კი ხორციელდებოდა სხვადასხვა ფორმების გამოყენებით. კერძოდ, თანხის ნაწილი გარკვეული პერიოდულობით პირადი გადარიცხვის დანიშნულებით ირიცხებოდა ნარკოტიკული საშუალებების საქართველოში უშუალოდ გამავრცელებელ პირებთან, დაკავშირებულ საბანკო და ონლაინ ტოტალიზატორების ანგარიშებზე. თურქეთის 3 და საქართველოს 13 მოქალაქის ეგრეთ წოდებული დამდების ანგარიშებზე ჯამში გადაირიცხა 1,251,000 ლარი და 329,000 აშშ დოლარი. დანაშაულებრივი საქმიანობით მიღებული თანხის დიდი ნაწილი გარკვეული პერიოდულობით წარმოშობის წყაროსა და წარმომავლობის დაფარვის მიზნით კონვერტირდებოდა უცხოურ ვალუტაში. დროის უმცირეს ინტერვალში ირიცხებოდა დანაშაულებრივი ჯგუფის სარგებლობაში არსებულ სხვა ანგარიშებზე და მხოლოდ აღნიშნული შემდგომ ორგანიზებულ ჯგუფთან დაკავშირებულ, მათ შორის ხელმძღვანელ პირთა თურქულ საბანკო დაწესებულებებში გახსნილ ანგარიშებს. ზემოაღწერილი სქემით საზღვარგარეთ გადარიცხულია ჯამში 2,019,000 აშშ დოლარი და 531,000 ფუნტი სტერლინგი. თანხის ნაწილი ასევე კონვერტირდებოდა უცხოურ ვალუტაში და ხორციელდებოდა მისი ბანკომატების მეშვეობით განახდება ან ანგარიშიდან გატანა როგორც საქართველოში, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. 2021-2023 წლებში აღნიშნული თანხის ოდენობამ ჯამში შეადგინა 740,000 ლარი, 560,000 აშშ დოლარი და 162,000 ევრო. საქართველოში თანხის განაღდებასა და შეგროვებას უზრუნველყოფდა ზემოხსენებული დაკავებული საქართველოს 2 მოქალაქე. თანხის ნაწილს სწრაფი ფულადი გზავნილების მეშვეობით ასევე აგზავნიდნენ საქართველოს ფარგლებს გარეთ. ზემოაღწერილი ქმედებების პარალელურად ორგანიზებულმა ჯგუფმა დაიწყო საზღვარგარეთ უძრავ მოძრავი ქონების შეძენა. გარკვეული პერიოდულობით ხორციელდებოდა ნარკოვაჭრობის შედეგად მიღებული თანხების კონვერტირება უცხოურ ვალუტაში და გადარიცხვა გადახდა იმ იურიდიული პირების ანგარიშებზე, რომლებიც კვიპროსში უძრავი ქონებებითა და ავტომანქანებით ვაჭრობდნენ. ზემოხსენებული ფორმით და დანიშნულებით ჯამში გადახდილ იქნა 5,126,000 თურქული ლირა, 67,000 ფუნტი სტერლინგი და 14,000 აშშ დოლარი. ზემოაღნიშნულის გარდა ორგანიზებულმა ჯგუფმა საქართველოში დააფუძნა რამოდენიმე იურიდიული პირი და განაღდებული თანხის ნაწილი თავსდებოდა ერთ-ერთი შპს-ს ანგარიშზე როგორც დამფუძნებლის შენატანი და უძრავი ქონების შესაძენად წინასწარ შეთანხმებული გრაფიკით ირიცხებოდა სამშენებლო კომპანიის ანგარიშზე.
ქალაქ ბათუმში მდებარე სამი მშენებარე საცხოვრებელი ბინის შესაძენად ჯამში გადახდილ იქნა 110,000 ლარი. ჩატარებული გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა დანაშაულებრივი თანხებით პირადი სარგებლობისათვის საქართველოში შეიძინეს ორი ავტომობილი. Საზღვარგარეთ მყოფ დანაშაულებრივი ჯგუფის ხელმძღვანელ და საქართველოში დაკავებულ პირებს უკვე წარედგინათ ბრალდება. ბრალდების მხარე მიმართა სასამართლოს შუამდგომლობით ყველა მათგანის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე. გამოძიების მიერ ტარდება შესაბამისი პროცედურები საზღვარგარეთ მყოფი ბრალდებულების ზუსტი ადგილსამყოფელის დადგენისა და მათი მართვსაჯულების წინაშე წარდგენის მიზნით. ამავდროულად სასამართლოს განჩინებით ყადაყადაედო საქართველოში ორგანიზებული ჯგუფის საბანკო ანგარიშებსა და მათზე განთავსებულ ფულად თანხებს, ისევე როგორც უძრავ და მოძრავ ქონებას. აქვე მსურს მისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო პირველში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გაწეული შრომისათვის, ასევე ყველა იმ უწყებასა და ორგანიზაციას, რომლებმაც ითანამშრომლეს გამოძიებასთან და ხელი შეუწყეს მტკიცებულებათა მოპოვების პროცესს. რაიმე კითხვა თუ გექნებათ, ჩვენ ასევე მზადდეთ თქვენთვის და საზოგადოებისათვის. ეს ყო პირდაპირი ჩართვა პროკურატურიდან, სადაც ერთობლივი ბრიფინგი გამართეს პროკურატურისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა. გაშეფრული არის ნარკორეალიზატორთა ტრანსნაციონალური ორგანიზებული სქემა, გამოძიების ინფორმაციით საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში, ადგილებზე წინასწარ შერჩეულ ადგილებზე განლაგების გზით პრაქტიკულად ყველა ტიპის ნარკოტიკული ნივთიერების რეალიზაცია ხდებოდა, ასევე ორგანიზებული ჯგუფის წევრების მხრიდან ადგილი ჰქონდა თანხების გათეთრებას და ასევე ფულის ქვეყნიდან გადინებას, საუბარია რამდენიმე მილიონ დოლარზე. დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის 22 წევრი, მათ შორის არიან საქართველოს, თურქეთის და ბულგარეთის მოქალაქეები.